18 წლის ფეხბურთელის საქმე, რა გახდა გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების მიზეზი. მუშაობა ყანაში სამსახურის დაკარგვის შიშით, რა მოხდა ხარაგაულის მერიაში. საყომშრობის ეთერშია მთავარი 6-ზე მე კიჩკოჯანტირაძე ვარ. 19 წლის ფეხბურთელის საქმის ახალი დეტალები გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების შესახებ მთავართან პირველ კომენტარს აკეთებს საქმის ოქროს მოწმე, რომელმაც 18 ივნისს ფეხბურთელი გარდაცვალებამდე ბოლომ ნახა. გუკა ამირხანაშვილი შაქარაშვილთან ერთად იმყოფებოდა ნარეკვავში აგარაკზე წვეულებაზე, სადაც ახალგაზრდები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. რას ყვება ოქროს მოწმე? გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გიგლა, გისმენთ. დიახ, ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ საქმის ოქროს მოწმეს შეიძლება ითქვას იმ ადამიანს, რომელიც უშუალოდ იმყოფებოდა წვეულებაზე გიორგი შაქარაშვილთან ერთად, როდესაც რომელმაც დატოვა წვეულება გიორგისთან ერთად. ის იხსენებს ბოლო იმ დეტალებს, რომელიც შეემთხვათ გიორგის და მას და ამბობს, რომ ინციდენტი და ჩხუბი, რომელიც დაიწყო ამ დაბადების დღეზე, ისინი არ ყოფილან ამ ჩხუბის მონაწილეები, ისინი აშველებდნენ ორ დაპირისპირებულ მხარეებს, უბრალოდ როდესაც მოხდა მერე უკვე შეიძლება ითქვას ამ დაბადების დღის ჩაშლა, გადაწყვეტილება მიიღეს, რომ სხვაგან გაეგრძელებინათ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად დაბადების დღის აღნიშვნა და დატოვეს ნაქირავები ბინა, სადაც აღინიშნებოდა ეს წვეულება. როდესაც მოდიოდნენ ისინი ამ სახლიდან, ადგილები აღარ ეყოთ, როგორც ჩვენთან საუბარში ოქროს მოწმე ამბობს, მანქანებში ადგილი და ისინი დამოუკიდებლად სამნი წამოვიდნენ, ის და გიორგი შაქარაშვილი და კიდევ ერთი მათი მეგობარი ტაქსის გასაჩერებლად და ამ დროს მათ დაეციათ მანქანა და იმის გამო რომ არ მომხდარიყო მათთვისაც ერთგვარი ფიზიკური ანგარიშწორება, ესენი გაიქცნენ. გიორგის მოუწია სხვა მხარეს გაქცევა, როგორც ჩვენთან საუბარში ოქროს მოწმეყვება და გუკა ამირხანაშვილი, რომელიც ჩავწერეთ ჩვენ ტელეფონით, ამბობს, რომ ის სხვა მხარეს წავიდა და დაკარგა გიორგისთან კონტაქტი. ჩვენ არ მოგვსვლია, არა ვაშველებდით. მე ის ნაცემები წავიდნენ, ვინც იჩხუბეს და ვინც იცემა, ის ნაცემები წავიდნენ. სხვაგან მივდიოდით უკვე გასაგრძელებად. ჩვენ ვინც ვერ ჩავედიეთ, მივდიოდით ტრასაზე. მოგვიყენეს მანქანა, გავიქეცით, იმიტომ რომ პირველს დრინი ჩაარტყეს სახეში. გავიქეცით, მერე მივიტრიალდით. მანქანა რომ დავინახეთ, რომ წავიდა და მერე მეორედ მოგვიყენეს. ხელში მიპოვეს სიტყვში. და მეთქი ხა ამათ გავყვები თბილისამდე რა და თუ მოტრიალების თემა უნდათ ეს შაქარა და ეს ბიჭი მანამდე გაასწრებენ რა სანამ მოტრიალდება სანამ თბილისში ჩავხო უთხარი რომ მეთქი აქ სადმე ჩამოვალ თქო რა ჩემი სწავლა მეთქი არა აქ ხორდოქტორ შუაგზაშიო რა და მე იმის ფიქრებში ვიყავ მეთქი ხა ისინი სანამ თბილისამდე წამიყვნენ ეს გაქცეულები ვინც იყვნენ მეთქი თავს უშველიან რა ანუ ხა არც ვიცოდი გამიჩერებდნენ არ გამიჩერებდნენ და მეთქი კაი დაიკიდე ჩემი თავი მეთქი მიზბი ამათმა გაასწრონ რა ეს ნაცემები წავიდნენ მანქანით და მათმა სხვაგან გაურძელოთ რა დაბადების დღეს მანქანაში ჩაჯდნენ და ვიდნენ ლის რა ორი მანქანით ვინც ვერ ჩავედიეთ ამ მანქანებში დავედით ფეხით ტრასაზე გადავიდით ველოდებით ტაქსს რა და მაგროს მოვაყენეს ერთხელ მანქანა და პირველივეს ბიჭეს და გავიქეცით რა და მე ეს მანქანა რა წავიდა ხო მე მივტრიალდით ამ ბიჭის დასახმარებლად რა მე რო გავიქეცით ტოქში რა ხო შაქარა ისე სწრაფად გარბოდა რომ ვერ დავეწიე რა და სხვა გზით მომიწია წასვლა რა ხო ზარო უკვე კუძე მყავდნენ რა ხოლმე ხარ და მე გადავარდი ხევში რა შაქარა ჩარბოდა ჩასახოვში და კიდე ერთი ტიპი რა მანდ ნახე რომ ჩარბოდა მაგის მერე არ მინახავს შეიძლება ითქვას, რომ ადამიანი, რომლის სატელეფონოსაც ახლა თქვენ ისმენდით, გუკა ამირხანაშვილი არის ერთ-ერთი მთავარი მთხრობელი იმ ამბისა, რომელიც მოხდა 18 ივნისის ღამეს. ის გამოკითხული იყო უკვე პოლიციაში, გამოკითხა მცხეთის პოლიციამ, მას ცხადია უჭირს იმ დეტალების გახსენება, რომელიც მოხდა ინციდენტის ღამეს. ჩვენ შევეცდებით, რომ 9 საათზე უფრო მეტი დეტალი მოგიყვეთ გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით. 4 დღე დასჭირდა მაშულებს იმისთვის, რომ გიორგი შაქარაშვილის ცხედარისთვის მიეგნოთ, ის რამდენიმე საათის წინ მდინარე არაგვის ხეობაში იპოვეს. მადლობა გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
გიორგი შაქარაშვილის ცხედარი არაგვის მდაბარი ტერიტორიაზე დღეს შუა დღისას აღმოაჩინეს 19 წლის ფეხბურთელის გარდაცვლილი 4-დღიანი უწყვეტი სამძებრო სამუშაოების შემდეგ მტვინთავებმა წყალში იპოვეს სწორედ იმ ადგილას, სადაც ფეხბურთელის კვალი იკარგებოდა და სადაც მისი პირადი ნივთები ნახეს. ჩვენი ინფორმაციით მოხდა ჩხუბი აგარაკზე, ამ ჩხუბს გაერიდნენ გიორგი და გური და შემდეგ გამოჩნდა სავარაუდოდ ერთი უეჭველი და სავარაუდოდ ორი მანქანა. ამ ერთ-ერთი მანქანიდან გადმოსულმა ბიჭებმა გალახეს გურის ინფორმაციით გალახეს წინ მიმავალი ერთ-ერთი წვეულების მონაწილე ასე ვთქვათ და გიორგი და გური გარბიან. ჩნდება მეორე მანქანა, ან შეიძლება ზუსტად იგივე, მე არ ვიცი, ის მანქანა იყო თუ სხვა მეორე, ისვამენ გურის მანქანაში და მიყავ თბილისში და აქ უკვე გიორგის კვალი იკარგეს. სავარაუდო ვერსიები ვიცით ჩვენც, რომ იქ იყო ძალიან დიდი დაპირისპირება და ბევრი ადამიანი გაილახა. დიდი დაპირისპირება რა ტერიტორიაზე მოხდა? სავარაუდო ჩვენი ვერსიით მოხდა თვითონ აგარაკზე, სადაც ეს აგარაკი ჰქონდათ ნაქირავი. მისი მეპატრონი კი აცხადებს, რომ აქ არაფერი არ მომხდარა, მაგრამ ჩვენი ვერსიით და ჩვენი ვარაუდით და ჩვენი ინფორმაციით იქ დაიწყო დაპირისპირება და შემდეგ უკვე გადმოინაცვლა გზატკეცილზე. ისინი არანაირ შემხებლობაში არ არიან ამ საქმესთან და კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით აბსოლუტურად არაფერი არ იციან. ვიდეო კამერებმა დააფიქსირეს ჩემი დასაწყისშეყრობის მანქანა მიმდებარე ტერიტორიაზე და აქედან გამომდინარე ტარდება საგამოძიებო მოქმედებები. არა მარტო ეს პიროვნებები, ძალიან ბევრი პიროვნება არის გადმოყვანილი, ვისაც თუ რამე შემხებლობა ჰქონდა ამ საქმესთან ან კონტაქტი, ან საერთოდ ვინც გაიარა იმ ტერიტორიაზე და ვიდეო კამერებმა, სათვალთვალო კამერებმა დააფიქსირეს, ყველა ადამიანი არის გადმოყვანილი საგამოძიებო მოქმედებების ჩასატარებლად. შესაბამისად, ჩემი დასაწყისშეყრობებმა კონკრეტული ფაქტს ისინი არ შესწრებიან, არაფერი არ იციან ამასთან დაკავშირებით რა მოხდა და ვერაფერსაც ვერ დააფიქსირებ. ჩემი დასაწყისშეყრობების მანქანები დააფიქსირდა ავტობანის ტერიტორიაზე, ავტობანზე, სადაც ვიდეო კამერებმა დააფიქსირეს მანქანის ნომრები. აქედან გამომდინარე დაბარებულია არა მარტო ჩემი დასაწყისშეყრობები, არამედ კიდე სხვა ადამიანები, რომლებმაც შესაძლებელია მიაწოდონ გამოძიებას რამე არხის ინფორმაცია. თბილისში სავალუტო ჯიხური გაძარცვეს. თავდასხმა წერეთლის 99-ში 1 საათის წინ მოხდა. რა რაოდენობის თანხაა წაღებული უცნობი ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობენ, ამოღებულია სათვალთვალო კამერების ჩანაწერებიც. ნინო გაზელიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში და დეტალებზე უკვე ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ ნინო. ბევრი დეტალი ამ ეტაპისთვის არ არის ჯერ ცნობილი. ამ დროისათვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ დამნაშავე პირი იმყოფებოდა სავარაუდოდ მარტო, როდესაც შევიდა ვალუტის გადამცროლ ჯიხურში და ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით 2000 ლარამდე არის წაღებული, თუმცა ჯერჯერობით ეს არ არის დაზუსტებული ინფორმაცია. ყავდა თუ არა მას თანამზრახველი, ამ ეტაპზე არც ეს კონკრეტდება. ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობენ ამ დრომდე ადგილზე, ასევე კრიმინოლოგები და ცდილობენ ისინი გავიდნენ დამნაშავის კვალზე. მოვდიოდი და შევამჩნიე, რომ რაღაც არეულობა იყო, ჩოჩქოლი შევნიშნეთ და როგორც გავიგე, იქვე გამრავლები საუბრობდნენ, დააყაჩაღეს ლომბარდი, რა არის წაღებული თვითონაც არ იციან და ზუსტად ვერც იმას გეტყვით, ვინ იყო, ან რამდენი იყვნენ, ვინ დააყაჩაღა და ან დეტალები ყოველ შემთხვევაში უცნობია ჩემთვის. რამე თანხა არის წაღებული ლომბარდი? ეს სამსახურს მიმართეთ და გიქია ყველაფერს. მომხდართან დაკავშირებით ძარცვის მუხლით არის დაწყებული გამოძიება, ჯერჯერობით უცნობი არის, რამდენი პირი ცდილობდა გაეძარცვა ვალუტის გადამცვლელი ჯიხური, წაღებული არის დაახლოებით 2000 ლარამდე და ამ ეტაპზე ამ დროისათვის არსებული ინფორმაციით ჯერ დამნაშავის კვალზე არ არიან სამართალდამცველები გასული, შესაბამისად ამ დროისათვის არავინ დაუკავებიათ. ნინო გაზელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა ნინო. ხარაგაულის მერის მაღალჩინოსარმა მუნიციპალიტეტის კუთვნილი ტექნიკით დასუფთავების სამსახურის თანამშრომლების სამუშაოდ ნათესავის ყანაში წაიყვანა. მთავარმა მოიპოვა კადრები, სადაც 1000-მდე ადამიანი სწორედ მათი ხელმძღვანელის ახლობლის ყანაში მუშაობს მხოლოდ იმიტომ, რომ არ დაკარგონ სამსახური. რა განცხადებები კეთდება ხარაგაულში და პასუხობს თუ არა ბრალდებას ადრესატი. ირაკლი ვაჩიბერაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და ამ თემაზე საუბარს ის განაგრძობს. გისმენთ ირაკლი.
ტრაგიკომედიური ფაქტი ხარაგაულში მუნიციპალიტეტის მერის მაღალჩინოსანმა საკუთარი თანამშრომლები ნათესავის ხანაში იძულებით წაიყვანა. მთავარის ინფორმაციით მერიის კეთილმოწყობისა და დასუფთავების აიპის დირექტორმა თანამშრომლებს უთხრა, რომ ვინც მის ბრძანებას არ დაემორჩილებოდა, სამსახურიდან გაათავისუფლებდა. თემურაზ ფურცელაძე ჩვენ ცოტა ხნის წინ დაუკავშირდით, მან კატეგორიულად უარყო აღნიშნული, თუმცა საპირისპიროს ამტკიცებს ის ვიდეო ჩანაწერი, რომელიც მთავარმა მოიპოვა და სადაც ეს ადამიანები ამბობენ, რომ ისინი ყანაში სწორედ უფროსის დავალებით მუშაობენ. აღნიშნულთან დაკავშირებით ოპოზიციაში უკვე გაკეთდა შეფასებები, ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც თემურაზ ფურცელაძის მიწის ნაკვეთში მუშები იძულებით მუშაობდნენ. ვის ბაყანას მარ? ლალი კიგნაძის. ლალი კიგნაძის. ვინ დასწრებს სამსახურში არ მუშაობთ? მერე? ეს სამსახურში არ უნდა იყოთ? ვინ გამოგიშოთ? ვინ უფროსი ვინ არის? უფროსი ვინ არის? ვინ არის უფროსი? თემურია, ვინ არის უფროსი? თემური? თემური? ფურცელაძე. ხო არის. მე რატო აქ სვის ყანაში დღეს სამუშაოდ, რატო მუშაობთ? ჰა? არაფერი არ იცით? თემურ ფურცელაძე აიძულებს და ემუქრება თანამშრომლებს სამსახურიდან მოხსნით, თუ მის უკანონო ბრძანებულებებს არ შეასრულებენ და ეს ადამიანები არიან ცოდოა, იმიტომ რომ დაახლოებით ეშინიათ, რომ სამსახურიდან არ გაუშვან, ისინი დაახლოებით 350 ლარს გებულობენ თვითდამთვენდა და ის ხელფასის დაკარგვაც არ უნდათ მათ. თანამშრომლები ჩემი არიან თავისუფლების საღამოს 6 საათამდე, ესენი არიან თვითდაები, რომლებიც მუშაობენ მანქანებზე, უნდა ხანაში წავლიან, უნდა ტყეში წავლიან, უნდა იქეიფებიან. არა, საუბარი იმაზე, რომ თქვენი ნათესავის ხანაში იყვნენ. ჩემი ნათესავის ხანაში რა უნდა გასულ? ვიდეოში ასე ამბობენ ეს ადამიანები, რომ უფროსმა მაგის გერა თქვენ, მაგრამ მე არ მჯერა თორნიკეს. სულ დარნახობს, მე არა თორნიკე. მომუსვინეთ, კარგად, გვახსო გარნახობს. ეს ხანა თქვენი ნათესავის ხანა არ არის? არ არის ბატონო, არა თქვა და რა გიყვა ახლა სხვა. ჯერჯერობით უცნობია დაიწყება თუ არა მომხდართან დაკავშირებით გამოძიება. უფლებადამცველები კი ამბობენ, რომ აღნიშნულ ფაქტს სამართლებრივი სახე უნდა მიეცეს, რადგან ეს იძულებით სამსახურის დაკარგვის შიშით არასამსახურეობრივი საქმიანობის შესრულებას ნიშნავს. განმავლობა ეს ირაკლი ვაჩიბერაძე იყო. 10 დღის წინ რუსი მესაზღვრების მიერ გატაცებული მწყემსი დაღესტნის ტერიტორიაზე რჩება. 23 წლის დავით ვარდოშვილის გატაცების შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრომ მხოლოდ მას შემდეგ დაადასტურა, რაც ინფორმაცია მთავარისთვის გახდა ცნობილი. რაც შეეხება მომხდარს, რუსმა მესაზღვრებმა ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ ალმატში მცხოვრები ახალგაზრდა 13 ივნისს დააკავეს. ადგილობრივების ინფორმაციით შემთხვევა იმ დროს მოხდა, როცა დავით ვარდოშვილი და მისი მეზობელი ლევან ბაწილაშვილი ყადორის მთაზე საქართველოს ტერიტორიაზე საქონელს აძოვებდნენ. ალმატელების თქმით, ბაწილაშვილმა, რომელმაც საფრთხე შენიშნა, გაქცევა მოასწრო. ვარდოშვილი კი დაკავებულია და დაღესტნის ტერიტორიაზე რჩება. ადგილობრივები რუსეთის მხრიდან მუდმივ საფრთხეზე საუბრობენ და ამბობენ, რომ თანასოფლელის დროულ გამოშვებაზე პასუხისმგებლობა ხელისუფლებამ უნდა აიღოს. ნებისმიერ და თუ იქ ახლო გნახე საზღვარს აქეთაც რო იყო, იმათ ის არ არის ზაბორი არ არის, არაფერი არ არის, უნდა გაიგოს საზღვარისადმი. არ არის. იმას შეუძლია გადმოსვლა ჩვენ ტერიტორიაზე 100 მეტრით და შენ მეტის და შენ არ შეგიძლია. ანუ ამის უფლება ჩვენს მხარეს არ აქვს. არა აქვს. დაგიწერენ მაშინ მიწიყურებიან. ასული იყო მაღლა, აი სადაც აი ყადორთან. ზედა მაღლა არც კი ყოფილა ასული და დაბლა აქეთ ჩვენ მხარეს, რომელიც რომ ჩვენ პატრონი არ აყოსო, მართლაც რომ ის მონაკვეთი არის ჩვენი, ქართველების, იმათი არ არის. ყადორსიქით არის იმათი და აქეთ არის ჩვენი. აქეთ ხა და ჩვენი ადგილიდან დაიტაცეს ეგ ბავშვი. რუსები გადმოსულები ყოფილან ჩვენს კონტროლებად ტერიტორიაზე. ის რუსი პაგრანიჩინგები. და ამ ლევანის დაუნახია ისა რუსები. დათოსთვის დაუძახია და უყვირია რა რომ გამოიქეცი დაგიჭერენ და ამ ძახილში დამდავიდარება შეეძდა თუ დააკავეს ამ რუსებმა და თვითონ ლევანისაც გამოკიდებიან და ლევანი უკვე დაბრამდგარა და გამოქცეულა ვეღარ ეთქვან დაეწივნენ ლევანის.
სამოქალაქო სექტორი გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტს მიმართავს დეპუტატი სოფო კილაძე არ აირჩიონ ახალ წევრად. 52 არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი აცხადებს, რომ კანდიდატების შერჩევისას გაეროს რეკომენდაციები პროცედურებთან შედარებით გათვალისწინებული არ იყო. სამოქალაქო სექტორში მიაჩნიათ, რომ კილაძის კვალიფიკაცია და რეპუტაცია მისი არჩევის საფუძველს არ იძლევა. მათი აზრით, მმართველი გუნდის დეპუტატი ადამიანის უფლებებისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარედ ყოფნის პერიოდში გამოირჩევა ჰომოფობიური განწყობი და უმცირესობების უფლებების არაღიარების გამოცდილებით. წამებისა და არასათანადო მოპყრობის მიმართულებით ნებისმიერ საქმეზე, რომელსაც ცენტრი ემპათია ითხოვდა, ხშირ შემთხვევაში არც ერთი განმარტება პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის მხრიდან არ ყოფილა და საერთოდ თვითონ ფუნქციონირება ამ სპეციალური მექანიზმის, რომელიც იძიებს სახელმწიფო ინსპექტორის ამგვარ საქმეებს, არის საერთაშორისო სტანდარტებიდან ძალიან აცდენილი და ამასთან დაკავშირებით იგი არანაირ რეაგირებას არ ახდენს. ჩვენ ამ განცხადების ერთ-ერთი ვთქვათ ხელმომწერი ვართ, აქ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი შეფასებით საჯაროობის ნაწილი და ღიაობა და ჩართულობა არ იყო დაცული ბოლომდე, ამიტომაც გადაწყვეტილება, რომელიც ასეთ მნიშვნელოვან პოზიციაზე მიიღება დისკუსიების რაღაც ფართო ფორმატების და ჩართულობის გარეშე ცხადია, ყოველთვის არის პრობლემური. თავი დავანებოთ სხვა უამრავ პრობლემას, რადგან ამ განცხადებაშია საუბარი. გაეროს ამ კომიტეტში იმ ადამიანის წარდგენა, რომელიც ხშირად გამოირჩევა ადამიანის უფლებების მინიმალური სტანდარტების უგულყოფით უკვე პრობლემაა, ასევე მას არ აქვს რაიმე სიღრმისეული ცოდნა ბავშვთა უფლებების მიმართულებით, არანაირი გამოცდილება ამ მიმართულებით მას არ ქონია და ბუნებრივი ეს პრობლემაა. გარდა ამისა, ქალბატონი სოფიოს მიმართ არსებობს სხვა სახის პრეტენზიებიც, ის რომ მისი დანიშვნა ამ პროცესში მოხდა ძალიან გაუმჭვირვალე წესით, ეს არ იყო ღია დისკუსიის საგანი, მისი კანდიდატურა საერთოდ არ განხილულა არსად, რაც ეწინააღმდეგება გაეროს რეკომენდაციებს, იმიტომ რომ ამ ტიპის თანამდებობებზე ადამიანების წარდგენა ხდება ხოლმე საზოგადოების მაქსიმალური ჩართულობით. მესამე სექტორის პოზიციას და არგუმენტებს იზიარებს ოპოზიციაც. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ სოფო კილაძეს ადამიანის უფლებებთან არანაირი კავშირი არ აქვს. უმრავლესობის ყოფილი წევრი ეკაბესელია ამბობს, რომ კილაძის თავმჯდომარეობით მისი კომიტეტი სადამსჯელო ორგანოდ იქცა. კილაძის კანდიდატურას მხარს მხოლოდ ქართული ოცნება უჭერს. ყველაზე მნიშვნელოვანი ორი მიმართულებით არის დარღვეული და ამასაც ვიზიარებ ორგანიზაციების განცხადებაში, რაც არის დარღვეული ყველა სტანდარტი. პირველი არის გამჭვირვალობა, რა პრინციპით შეირჩა, როგორ შეირჩა და რატომ არის ის დასახელებული ქართული ოცნების მხრიდან, რომ იყოს საქართველოს წარმომადგენელი. ეს ერთი და მეორე, ნამდვილად ის სტანდარტი, რომელიც აქვს მას როგორც პარლამენტის წევრი, ქართული ოცნების წევრი და როგორც ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე, თავისი ჰომოფობიური განცხადებებით, ზიზღის და სიძულვილის ენის შემცველი, ასე ვთქვათ, განცხადებებით, ნამდვილად არ იმსახურებს მის წარდგენას ზოგადად საქართველოს სახეთ ძალიან მნიშვნელოვან ორგანიზაციაში. სოფიო კილაძე რომ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარეა, ეს არის ჩვენი პარლამენტარიზმის სირცხვილი, ჩემი აზრით, იმიტომ რომ არაფერი საერთო ქალბატონ სოფიოს ადამიანის უფლებებს არ აქვთ. აგრეთვე უნდა აღინიშნოს, რომ ქალბატონი სოფო ყოველთვის, როდესაც იდგა სახეზე კონფლიქტი ადამიანის უფლებებსა და თქვათ სახელმწიფო ოფიციალური სამსახურის ინტერესებს შორის, ადამიანის უფლებებსა და პროკურატურის ინტერესებს შორის, ყოველთვის იდგა ძალოვანი სამინისტროების მხარეს და არა ადამიანის უფლებების მხარეს. ის არის უმცირესობის უფლებებისადმი ასევე არასათანადოდ ლოიალური და მისი წარდგენა გაეროს შესაბამისი კომიტეტის წევრად ვთვლი, რომ პრობლემურია. მეც ვიზიარებ ამ პათოს, რაც აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს და აქვთ სრულიად სამართლიანად, იმიტომ რომ უფლება დამცველი თუ არა ხარ შინაგანად და თუ არა აქვს მგრძნობელობა რა არის ადამიანის უფლებების დაცვა, როგორც არ უნდა დაგაბრალონ ეს და დაგარქმას სახელი და გაჩუქონ კომიტეტი, რომელიც უფრო სადამსჯელო პოლიტიკას ატარებს მისი წყალობით და არა უფლებადაცვით საქმიანობას, ასეთი ვერ გახდები. ეს არის ბავშვთა კოდექსის ავტორი, მას აქვს დიდი გამოცდილება ამ სფეროში და აქედან გამომდინარე ბუნებრივია მე მხარს უჭერ მის დანიშვნას აღნიშნულ პოზიციაზე, რაც შეეხება შესაბამის არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ ბუნებრივია შეიძლება ჰქონდეთ საკუთარი პოზიცია.
ბიძინა ივანიშვილის პრორუსულობაში დადანაშაულება საქართველოს მთავრობის განაჩენია. ექსპერტები ქართული ოცნების ლობისტი კომპანიის ჰოგან ლოველსის ვაშინგტონში გაგზავნილ წერილს ეხმაურებიან. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ასეთი ჩანაწერები მსგავსი მაღალი დონის დოკუმენტებში ტყუილად არ ხდება, რადგან კონგრესმენებმა კარგად იციან რეალურად რა ვითარებაა ქვეყანაში და ამას ლობისტების ძალისხმევით ივანიშვილის ხელისუფლება ვერ გადაფარავს. იმდენი იძახა ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ აი ყურადღებას კი არ იმსახურებს, მაგრამ მაინც გავაკეთებთ კომენტარს, თუმცა აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს, ძალიან უმნიშვნელო დასკვნაა და ამასობაში აღმოჩნდა, რომ ყოფილა ხო საინტერესო მნიშვნელოვანი, ამაზე რესურსი დახარჯეს. აქ კიდევ ერთხელ გამოჩნდა არაკვალიფიციურობა ხელისუფლების, რომ არ შეუძლიათ 2 და 3 ნაბიჯით წინ გათვალონ. თუ აპირებ ამ თემაზე კომუნიკაციას, თუ აპირებ ამ თემაზე პრობლემის მოგვარებას, როგორც შენის დაინახე, მაშინ ორი კვირით ადრე იმას მაინც მოიძახი, რომ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ქართული ოცნება თვლის, რომ ეს არის რაღაც ლობისტების ომი. სინამდვილეში სწორი გზა იქნებოდა, რომ სწორედ ის საკითხები, რომლის გამოთაც, ის მიზეზები, რომლის გამოთაც ასეთი ტიპის შეფასებები ჩდება ვაშინგტონში, იმ მიზეზების მოგვარება დაეწყოთ. კერძოდ სახელმწიფოს მიტაცების პრობლემის მოგვარება, ის რომ დემოკრატიული ინსტიტუტები არის მიტაცებული ამ ერთი ადამიანის მიერ. პრობლემა ის რომ ქვეყანაში შეერთებული შტატების წარუმა ბიზნესებს რთული ვითარება აქვს, არსებობს პოლიტიკური დევნა. თვითონ ის ფაქტი, რომ ქართულ ოცნებას უწევს ლობისტური კომპანიების მეშვეობით, რომელსაც უხდის ძალიან დიდ თანხას, ელაპარაკოს თავის კოლეგებს კონგრესში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნიშნავს, რომ საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობები პოლიტიკურ დონეზე არის ძალიან დაბალ დონეზე, როდესაც არც არასდროს არ ყოფილა. ქართული ოცნება აჩვენებს თავის ამორჩეველს, რომ ის ურთიერთობს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ამას აკეთებს ლობისტების მეშვეობით, რომელიც ძალიან დიდ ანაზგაურებას იღებენ და რეალური დიალოგი საქართველოს ხელისუფლებასა და ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან მნიშვნელოვან ორგანოს კონგრესს შორის უბრალოდ არ არსებობს. ლობისტები ვერ უშვედლიან ბიძინა ივანიშვილს ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ქართული ოცნება ლობისტების თანხებს ტყუილად ფლანგავს, რადგან ოლიგარქის საერთაშორისო იმიჯი უკვე შელახულია და ოცნების ქმედებები ქვეყნის იმიჯსაც აზარალებს. მმართველი გუნდი კი ფიქრობს, რომ ბიძინა ივანიშვილის რუსეთთან კავშირის შესახებ ჩანაწერი დოკუმენტში ნაციონალური მოძრაობის ლობისტების დახმარებით მოხდა. ოცნების ლობისტებმა ოფიციალურ ვაშინგტონს მორიგი წერილი გაუგზავნეს, სადაც ივანიშვილის გუნდი ირწმუნება, რომ 13 კონგრესმენის მიერ მიღებული სტრატეგიული დოკუმენტის ჩანაწერი უსაფუძვლოა. ამერიკის ახალ სტრატეგიულ დოკუმენტში ნათქვამია, რომ ბიძინა ივანიშვილი პუტინის მოკავშირეა და ის რუსეთის სასარგებლოდ დესტაბილიზაციაშია ჩართული. ლობისტების საქმიანობა რო უკავშირდებოდეს სახელმწიფო ინტერესებს, ჯერ კიდევ ამ ანგარიშის მომზადების პირობებში უნდა ემუშავათ მათ იმისთვის, რომ ამ ანგარიში ასახულიყო ჩვენი სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი საკითხები. და ამის ნაცვლად, როდესაც ამ ანგარიში ჩაიწერა რაღაც, რაც არ მოეწონა ბიძინა ივანიშვილს, ეხლა მთელი ეს რესურსები არის მიმართული ამ მიმართულებით, რომ ამ ასე ვთქვათ, გადაიხედოს ბიძინა ივანიშვილზე ჩანაწერი. ეს რა თქმა უნდა არ მოხდება. კიდევ ერთხელ დაზიანდება ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი ქვეყნის იმიჯი, რაც არის ძალიან სამწუხარო და დამაზიანებელი ჩვენი სტრატეგიული ინტერესების. რომ ასეთ კომუნიკაციას პირდაპირ ლობისტების მეშვეობით აკეთებენ ივანიშვილის გუნდი, ანუ ლობისტი წერს წერილს თავრობის მაგივრად. ეგ უკვე დიაგნოზია. ყველა ეგრევე მიხვდება, რომ ავტორიტარულ რეჟიმისკენ თან გაქვს საქმე, ან მიდრეკილების კონესთან, იმიტომ რომ ლობისტი კონსტიტუციით ჭირდება, რომ შევები მოგცეს კონტაქტი დაგიმყაროს, მაგრამ შენ ნაცვლად კი ქვეყანას კი ვერ ჩაანაცვლებს და მთავრობას. და როცა ამას აკეთებ, იმიტომ რომ ანუ არ შეგიძლია ნორმალურად კომუნიკაცია, ამით შენ თვითონ ნათელყოფ როგორი პრობლემა გაქვს. მეორე, ვერც ერთი კონსტიტუციური ლობისტი რაც არ უნდა იყოს, რა ძვირიც არ უნდა გადაიხადო, რეალობას კი ვერ შეცვლის. რაც ქვეყანაშია და საქართველოს მეგობრები რეაგირებენ იმ უმძიმეს ვითარებას, რომელიც ივანიშვილმა შექმნა. ამგვარი ლობისტები დაქირავებული ყავდა ასლან აბაშიძე საჭერაში, მუამარ კადაფის, სადამ ჰუსეინს, ნორიეგას, ეგვიპტის დიქტატორ მუბარაკს, ჩინეთის ხელისუფლებას, მაგრამ ამ ლობისტებმა მილიარდების მიუხედავად, რაც მათზე დაიხარჯა, ვერ შეძლეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო პოლიტიკის შეცვლა აი ამ სამარცხვინო რეჟიმებთან და დიქტატორებთან. იგივე კლასტერში იმყოფება დღეს სოლოლაკის ძალიან თავმოჭრილი მმართველი, რომელსაც ერთადერთი მფარველი
დარჩა მოსკოვში პუტინის სახით. 170 გვერდიან დოკუმენტს პარლამენტარები ზოგადად ზედმიწევნით ყოველ ზედადებას არ იცნობიან ხოლმე, ეს დაადასტურა ერთ-ერთმა კონგრესმენმა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ მივიღოთ კაფეო პასუხი იმასთან დაკავშირებით, თუ რა გზით გაიბარა ეს ხარვეზი ამ დოკუმენტში, იყო ეს ლობისტების ძალისხმევა თუ რაიმე სხვა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იყო ლობისტების ძალისხმევა. აცმოძრავების ლობისტების. როგორ და პირობებში უნდა ჩატარდეს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები პანდემიის პირობებში პარლამენტში სამუშაო ჯგუფის შეხვედრა გაიმართა, რომელსაც ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები, დიპლომატიური კორპუსი, დეპუტატები და სამოქალაქო სექტორის წევრები ესწრებოდნენ. იმჟელეს საარჩევნო უბნებში პირვადების გამოყენებასა და სოციალური დისტანციის უზრუნველყოფაზე. უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით პოლიტიკურ პარტიებს სხვადასხვა ინიციატივები აქვთ. მთელ რიგ ქვეყნებში ამ პანდემიის პერიოდში ზოგმა გადასდო არჩევნები, ზოგმა გაახანგრძლივა დროში, ზოგმა ჩაატარა, აი გუშინაც სერბეთში ჩატარდა, კიდევ რამოდენიმე დღის წინ საფრანგეთში ჩატარდა. დღევანდელი ჩვენი ეპიდსიტუაცია არის ერთ-ერთი საუკეთესო რეგიონში და ის იძლევა, რა თქმა უნდა, საშუალებას, რომ ამ ტიპის ეპიდსიტუაციის დროს ქვეყანაში არჩევნებიც ჩატარდეს, სასწავლო პროცესიც დაიწყოს და კიდევ სხვა ღონისძიებებიც გაფართოვდეს. დღეს საუბარი არჩევნების თარიღის შეცვლაზე არის მოკლებული შესაბამის საფუძველს. ამიტომ ჩვენი პოზიცია არის, რომ არჩევნები ქვეყანაში უნდა ჩატარდეს ისე, როგორც ამას განსაზღვრავს კონსტიტუცია. და შესაბამისად კარგია, რომ დღეს ჩვენ მოვისმინეთ შესაბამისი უწყების ხელმძღვანელებისგან, რომ არ არის საფუძველი, ჩვენ ვიფიქროთ, რომ რაიმე სხვა არის დღეს აუცილებელი. ჩვენი პოლიტიკური პოზიცია არის, რომ ყველა ეს რეგულაცია უნდა იყოს განსაზღვრული იმგვარად, რომ მაქსიმალურად დაიცვას საქართველოს ყველა მოქალაქის უფლება მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში. ვაყენებთ ევროპული საქართველო იმ საკითხს, რომ ნიშნულოვანია უბნების გაყოფა, იმიტომ რომ უბანზე არ იყოს, ეს არ ეხება ყველა უბნის გაყოფას, ეს ეხება იმას, რომ 800-მდე იყოს ამორჩეულთა რაოდენობა, მაქსიმალური რაოდენობა უბანზე, რაც უბნების ნაწილის გაყოფას გამოიწვევს, ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ უსაფრთხო გარემო შეიქმნას უბანზე. ჩვენ უნდა მივიღოთ ისეთი რეგულაციები, რომლებიც არ შეზღუდავს რეალურად მოქალაქეთა უფლებას მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, შესაბამისად უნდა მივიღოთ მაქსიმალურად დაბალანსებული გადაწყვეტილებები. როგორ უნდა ჩატარდეს კენჭისხრა საარჩევნო უბნებზე, რა ხდება საკარანტინო სივრცეებში, მაგალითად, რა ხდება საზღვარგარეთ შესაქმნელ უბნებზე და ასე შემდეგ. არის დაახლოებით 10-მდე საკითხი, რომელიც ჩამოვწერეთ. მთავრობის ვალდებულებაა ჩატაროს გამჭვირვალე სამართლიანი და დემოკრატიული არჩევნები. გიორგი გახარია ამბობს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების შემდეგ ქვეყანაში საარჩევნო პოლიტიკური პროცესი იწყება. პრემიერ-მინისტრის თქმით, არჩევნები პანდემიის პირობებში გლობალური გამოწვევაა. მთავრობის ვალდებულება და პასუხისმგებლობა არის უზარმაზარი იმისთვის, რომ ჩვენ როგორც ყოველთვის ჩავატაროთ გამჭვირვალე სამართლიანი და მაქსიმალურად დემოკრატიული არჩევნები, ისეთი არჩევნები, რომელიც კიდევ ერთი ხარისხის ნიშანი იქნება საქართველოს შემდგომი დემოკრატიზაციის მიმართულებით. ამიტომ არჩევნები და პანდემია კიდე ცალკე თემაა, რომელიც ჩვენ ასევე მოგცემს წარმატებული გამოცდილების დაგროვების შესაძლებლობას. არჩევნები პანდემიის პირობებში არის გლობალური ასევე გამოწვევა. ესეც რაღაც ახალი მოვლენაა ჩვენს ცხოვრებაში და აქაც ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ, ისეთი, რასაც დავაგროვებთ, რის ცოდნის სისტემატიზაციასაც მოვახდენთ და შემდგომ უკვე დავტოვებთ იმისთვის, რომ ინსტიტუტები სულ უფრო და უფრო გაძლიერდნენ ჩვენს ქვეყანაში. 8 მარტის ისტორიული შეთანხმების ბოლომდე შესრულებას ელოდება გიორგი რურვა. პოლიტპატიმარი საარჩევნო ცვლილებებს სასამართლო დარბაზიდან გამოეხმაურა და იმედი გამოთქვა, რომ ოცნების ხელისუფლება პირობას შეასრულებს. განცხადების შემდეგ სხდომა უკვე მოწმეების დაკითხვით გაგრძელდა. დაიკითხნენ სამართალ დამცველები, რომელთა მოწმეთა სიაში ჩაწერა ბრალდების მხარემ საჭიროდ არ მიიჩნია, თუმცა დაცვის მხარის აზრით მათ მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიწოდება შეეძლოთ და ამიტომ ისინი სიაში შეიყვანა. შემდეგი სხდომა 4 შაბათს ისევ დაცვის მხარის მოწმეების დაკითხვით გაგრძელდება. პარლამენტში მიღებული პირველი მოსმენით საკონსტიტუციო ანუ ამ საკითხებს ჩვენ ვერ შევეხებით, ამის განცხადების უფლებას მე არ მოგცემთ. ეს არის კავშირში მისი მოსახელე და ჩვენ თავის ხალხსაფრთხო ცისლის სამართლის საქმეს და ეს ადამიანი ამიტომ საპატიმროში ამ შეთანხმებას და იმედი მაქვს, რომ ლამარტის დასრულება ბოლომდე შესრულდება
ეს დანიშნულოვანი საკითხია ჩვენი საზოგადოებისთვის, ქვეყნის მომავლისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე მახარებს რაღაც ნაბიჯი გადაიგდა წინ. საკმაოდ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ის დაკითხვები, რომელიც დღეს ვაწარმოეთ, ვინაიდან როლანდ მესხმა თქვა, რომ თათბირი ჩაატარა და გასცა ბრძანება რურუას მოძებნის გაჩხრეკვის და დაკავების და იმყოფებოდა იმ ადგილზე, სადაც თავად გიორგი რურუას ყავდა ავტომობილი გაჩერებული და გაუშვა ბაგების ვაკის სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე ოპერაციის ჩასატარებლად. ძალიან დამახასიათებელი არის აგრეთვე ისიც, რომ გვეუბნებიან პოლიციელები, რომ ერთმანეთთან ჰქონდათ სატელეფონო კომუნიკაცია, ყველა ამბობს, რომ WhatsApp-ის მეშვეობით, ან Viber-ის მეშვეობით, თუმცა რო ვეკითხებით, რომ შეუძლია თუ არა წარმოადგინონ სასამართლოზე მათი ტელეფონი, რომ ნახოთ ნამდვილად იყო თუ არა ასეთი კომუნიკაცია, ისინი ამბობენ, რომ თურმე გადააყენეს აპლიკაცია, წაშალეს ისტორია და შესაბამისად არაფრის მტკიცებულება აღარ არის დარჩენილი მათ ტელეფონში. დაეკითხა დაცვის ხარის სამი მოწმე, სამივე მათგანი იყო პოლიციის თანამშრომელი. მათ უშუალო შემხებლობა, ასე ვთქვათ, საგამოძიებო მოქმედებაზე პირად შრეკაზე ან საცხოვრებელი სახლის ან ავტომანქანის შრეკაზე შემხებლობა არ ქონიათ, ასე ვთქვათ, ქონათ ირიბი შრეკა, ერთ-ერთმა მათგანმა აიღო ეგრეთ წოდებული ფორმა 1, ანუ გამოძიების აღებისთვის ბარათი, მეორე მათგანი უბრალოდ სხვა პოლიციას ეხმარებოდა გადაადგილებაში და იყო ეს მოცემულობა. და რა თემებზე გაგრძელდება საუბარი დღის სტუმრებთან ერთად გადაცემის ანონს მისი დღევანდელი წამყვანი ნათია გოგსაძე გაგვაცნობს საღამომშვიდობისა კიდევ ერთხელ ნათია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქეთი და გეტყვით რომ ამ ძიმე ფაქტით განვაგრძობთ ისევ დღევანდელ მეორე ნაწილს დღის სტუმრის გიორგი შაქარიშვილი 19 წლის მოზარდი რომლის ცხედარიც დღეს იპოვეს არაგვში სწორედ ამ თემაზე გვექნება საუბარი ჩვენს პირველ სტუმართან ტარიელ ხაჩიკაშვილთან რომელიც არის საფეხბურთო კლუბ საბურთალოს ხელმძღვანელი და თუ რა დამატებითი დეტალი გახდათ ცნობილი უკვე დღის ბოლოსთვის თავად ისაუბრებს ტარიელ ხაჩიკაშვილი ჩვენთან პირდაპირ ეთერში გვექნება მასთან ჩართვა სტუდიაში კი გვეყოლება შალვა ნათელაშვილი და თინა ხიდაშელი და მათთან ერთად უკვე გავაანალიზებთ დღევანდელ პოლიტიკურ მდგომარეობას იმ ვითარებას რომელიც შეიქმნა ქვეყანაში საკონსტიტუციო ცვლილებების პირველი მოსმენით მიღების შემდეგ და ეგრეთ წოდებულ ლობისტურ ომსაც შევეხებით. მადლობა ნათია გოგსაძეს თავის სტუმრებთან ერთად დაელოდეთ მთავარის გამოშვების შემდეგ. ძალაუფლების შენარჩუნებისთვის მმართველი პარტიიდან ყველაფერი მოსალოდნელია. საკონსტიტუციო ცვლილებების პირველი მოსმენით მიღების შემდეგ ოპოზიცია რისკებზე საუბრობს და არ გამორიცხავს, რომ ოცნებამ ცვლილებები ჩააგდოს. ხელისუფლების ოპონენტების თქმით ცვლილებების მიღებაზე და 8 მარტის შეთანხმების შესრულებაზე ახლა პასუხისმგებლობა ივანიშვილს და მის გუნდს ეკისრება. ოპოზიცია აღარ აპირებს მეორე და მესამე მოსმენით მხარი დაუჭიროს ქვეყნის მთავარ კანონში ცვლილებებს თუ პოლიტპატიმარი გიორგი რურუა საპატიმროს არ დატოვებს. რატო შეესდა ჯორზე ასე ვთქვათ ქართული ოცნება? იმიტომ რომ ბოლომდე უნდა და გამოეყენებინა გიორგი რურუა მძევლად და აპირებდა საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდებას, თუმცა ვერ გაბედა, ვინაიდან ძალიან მძიმე ფასად დაუჯდებოდა ივანიშვილს ეს. გამოუშვან უდანაშაულო ადამიანი და ამ შემთხვევაში ჩავთვლით, რომ შეთანხმება არის შესრულებული სრულად, დავრუნდებით პარლამენტში და მივცემთ საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარს. ახლა ბურთი და პასუხისგებლობა არის თლიადად ხელისუფლების მხარეს. თუ ხელისუფლება შეასრულებს 8 მარტის შეთანხმებას და გამოუშვებს გიორგი რურუას ჩვენ მონაწილეობას მივიღებთ შემდეგ მოსმენებშიც და ეს იქნება უკვე მართლაც არა მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილება, არამედ ცვლილება, რომელიც ასახავს პოლიტიკური ოპოზიციის თანხმობასაც, თუ ხელისუფლება ამას არ გააკეთებს, მაშინ მათ მოუწევთ ამ ცვლილებების მიღება უჩვენოთ, მიღება აუცილებლად მოუწევთ, იმიტომ რომ მეორე მესამე მოსმენით პრაქტიკულად ვეღარ ჩააგდებენ პროცედურულად, მაგრამ ეს იქნება ცვლილება, რომელიც არ ასახავს ქვეყანაში პოლიტიკური ოპოზიციის მხარდაჭერას და შესაბამისად პასუხისმგებლობა 8 მარტის შეთანხმების შეუსრულებლობაზე თლიანად დარჩება ხელისუფლების მხარეს. ამას ტყუილი კი არ ქვია. ამას ქვია თავხედობა. იმიტომ რომ ტყუილი არის სხვა რამე. რომ თქვა რისკები დავაზღვევთ და ასე უნდა ეს იქნებოდა ტყუილი, იმიტომ რომ რისკი არ არსებობდა, მაგრამ როდესაც 113 ხმის ნაცვლად მათ გარეშე 116 ხმა ჰქონდა საკონსტიტუციო ცვლილებებს და მაინც ამბობენ რომ გადაარჩინეს, ამას ქვია თავხედობა ელემენტარული და პოლიტიკაში ასეთი თავხედობა ისჯება დაბალი რეიტინგი და უკვე აისახა ეს მათ რეიტინგზე. ქვეყანაში ოლიგარქიული რეჟიმის ჩამოშლა იწყება. პარლამენტში განვითარებულ პროცესებს და საკონსტიტუციო ცვლილებების პირველი მოსმენით მიღება საგანგებო ბრიფინგზე გამოიხმაურა შალვა ნათელაშვილი. ლეიბორისტული პარტიის ლიდერის თქმით, ოპოზიციის უპრეცედენტო ერთიანობით და საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით მთავრობა იძულებული გახდა კონსტიტუციაში შეეტანა ცვლილებები. საქართველო გადადის
პარტიულ პროპორციულ მოდელზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ხალხი იბრუნებს პოლიტიკურ სუვერენიტეტს თავის მამულზე. ეს შეიძლება ითქვას, არის ისტორიული კარიბჭე, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად მოამზადა. აღნიშნული დამთავრდება შემოდგომაზე მართველი ძალის სრული დამარცხებით, ქვეყანაში კოალიციური მრავალპარტიული მთავრობის შექმნით, სადაც ყველა პარტია გააკონტროლებს არა მარტო თავის თავს, არამედ მეზობელ პარტიასაც. საკონსტიტუციურების პირველი მოსმენით დამტკიცებას პოზიტიურად აფასებენ ერთიან საქართველოშიც პარტიის ლიდერის ნინო ბურჯანაძის თქმით, ოპოზიციამ მნიშვნელოვანი ერთობა აჩვენა. ბურჯანაძეს იმედი აქვს, რომ ცვლილებების პროექტი სამივე მოსმენით დამტკიცდება. გაჩნდა შანსი იმისა, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში მრავალპარტიული, მართლა მრავალპარტიული არჩევნები ჩატარდეს და პარლამენტი ხალხის ნების გამომხატველი იყოს. მინდა იმედი ვიქონიო, რომ მეორე და მესამე მოსმენის დროს რაიმე სიურპრიზის წინაშე არ დავდგებით, ხელისუფლებას ეყოფა გონიერება სრულყოფილად შეასრულოს 8 მარტის შეთანხმება და ამით შექმნას მისთვისაც უკეთესი გარემო წინა საარჩევნო პერიოდში. მგზავრობა ტაქსით ყოველგვარი წესების დაცვის გარეშე. თბილისის ერთ-ერთ მეტროს სადგურთან მოქალაქის მიერ გადაღებულ ვიდეო მასალაში კარგად ჩანს, როგორ ხსნის ტაქსის მძღოლი ტრაფარეთს იმისთვის, რომ ორ მგზავრზე მეტის გადაადგილების უფლება ჰქონდეს. ამ მასალით დასტურდება, რომ ტაქსით მგზავრობა ვერ კონტროლდება და ირღვევა რეგულაციები, რომელიც კორონა პანდემიის გამო დაწესდა. რეგულაციებს ასრულებს. მე შემიძლია ახლა ვიდეო გაყურებინოთ, რომელშიც ჩანს, რომ აი აქ გონი ტაქსი ხსნის ტრაფარეთს და 4 კაცი ისმევს მანქანაში. ჩვეულებრივ ორი კაცი პირბადეთ. რეგულარულად ვიცავთ. ორ კაცებს არ ვსვავთ. ასევე პირბადეთ კი. პირბადეთ კი. თბილისის ტაქსი, ანუ კალას ტაქსი, ქართულ ჯიგრულ პონჩი არღვევს ყოველდღიურად მოსახლეობის გადაყვანის წესებს, რასაც იმ რეგულაციებს, რასაც გვიწესებს სახელმწიფო, სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და გამყრელის უწყება, ამ დროს კი ვხედავთ, რომ ტაქსები არღვევენ ხსნიან ტრაფარეთს, ამ ასე ვთქვათ, თავიანთი მანქანებიდან, ეს კარგად ჩანს ვიდეოში, ასევე ანალოგიური ხდება ლილოს მიმართულებიდან, ქალაქის მიმართულებით და ეს არის კიდევ ერთი საფრთხე, რასაც ჩვენ თბილისის ტაქსი, ანუ კალას ტრენდული ტაქსი უქმნის ჩვენ ჯანმრთელობას. ხმაური იყო დღეს ჭავჭავაძეზე ლიბერთი ბანკის ოფისში. ბანკთან პრეტენზიები ჰქონდა ქალბატონს, რომელმაც სამთვიანი საშეღავათო პერიოდით ისარგებლა, თუმცა ბანკმა პროცენტის გადახდა გაცილებით ადრე მოსთხოვა, ვიდრე ეს მომხმარებელს გაწერილი განრიგით უწევდა. ლიბერთი ბანკთან სასწრაფო დახმარების გამოძახებაც გახდა საჭირო, რადგან ქალბატონის შვილი შეუძლოდ გახდა. უკიდურეს მდგომარეობამდე მივიყვანა ლიბერთი ბანკმა. უკვე რომ მეტი არ შემიძლია ისე ვარ. მე მაქვს ავტოსესხი, ჩემი მანქანა, ავტომანქანა არ არის ძირად ღირებული მანქანა. მე მივმართე ლიბერთი ბანკს, მან განმიმართა ეს, მაგრამ ეხლა ითხოვენ ჩემსგან 900 ლარის ან სრული ტახის დაფარვას. ფიზიკურად არ გამაჩნია. არა მაგას დაღარო დავფარ. დღეს კიდე მირეკავს ვიღაცა ნიკა და მეუბნება კაცი არ ვიყო თუ მე ეს მანქანა შენ არ ჩამოგართვი. თქვენ ხომ გთხოვთ 900 ლარი ერთიანად რომ შემომეტანოთ. ეხლა გითხარით ეგ? თქვენ არ მითხარით ხალხო? ეხლა არა, ეხლა ბატონი რო ჩაერია მერე არა. თქვენ მოგთხოვდეთ მხოლოდ პროცენტის გადახდას. არა ბატონო 50 ლარიაო ჯარიმაო და მაგას გაპატიებ და 900 ლარი შემოიტანე. პირველივე დღიდან პანდემიის ლიბერთი ბანკმა ერთ-ერთმა პირველმა თუ პირველმა არა მიიღო გადაწყვეტილებას სამთვიანი ასე ვთქვათ გადავადების შესახებ, რომელშიც ასე ვთქვათ არც ძირს, არც პროცენტს, არც ჯარიმას, არაფერს არ ვახდევინებდით კლიენტებს. კლიენტები იყვნენ პრაქტიკულად 3 თვის განმავლობაში თავისუფალი. ეხაც გვესმის რა ქვეყანაში არსებული სიტუაცია, ეხაც მზად ვართ ისევ 3 თვის გადაუვადოთ, ოღონდ აქ არის საუბარი მხოლოდ იმაზე, რომ მხოლოდ პროცენტი გადაიხადოს. ადამიანს დანარჩენი ძირი გადავადებულია, არანაირი ჯარიმის დარიცხვა არ ხდება, მხოლოდ პროცენტის გადახდას. სენაკის ცენტრალური ქუჩა დღეს 1 საათით გადაკეტილი იყო. მოვაჭრეები გარე ვაჭრობის აგრძელებას ითხოვენ და აცხადებენ, რომ ანტისანიტარის პირობებში ქუჩის ტროტუარებზე იყიდება საკვები პროდუქტები. მოვაჭრეების განმარტებით მათ სენაკის მერს რამდენჯერმე მიმართეს. აქციის მონაწილეები პოლიციამ გზიდან იძულებით გადაიყვანენ. გარე მოვაჭრეების განმარტებით აქციას დილიდან განაახლებენ.
ჩვენი პრობლემის შესახებ მრავალჯერ მივმართეთ ზედამხედველობის ორგანოებს, მაგრამ არც ერთი პასუხი არ მივიღეთ დადებითი ჩვენ. ესე იგი ისინი არ კურიერირებენ. ჩვენ ისეთ დღეში ვართ შვილო, ბაზარი არის არსებობს, კაციშვილი მყიდველი შიგნით არ შემოდის. იმიტომ რომ გარეთ არის ბაზარი, ქუჩაშია ყველაფერი. უპატრონო ქვეყანაა, უპატრონო ოჯახი მიყუდებული და ოჯახები დავაჯარიმოთ. ნუ გააგდონ და თვითონ შემოვიდნენ ბაზარში. ბაზარში ქვეყნის ადგილი არის. აი მოვიდონ და იკითხონ, ადგილი არ გვაქვსო. ნახონ ბაზარში და ადმინისტრაციას ადგილი არ აქვს. მოვიდნენ შემოვიდნენ ბაზარში ადგილი. 2020 წლის 18 მარტს შუქრი და ალექსანდრე ბურჭულაძეების ოფისში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს ამოღებული ტექნიკის და შპს MS ჯგუფის გენერალური დირექტორის პირადი მობილური ტელეფონი ამ დრომდე პროკურატურას აქვს. საქმე ეხება კომპანიის ერთ-ერთი თანამშრომლის მიერ გაგზავნილ მოკლე ტექსტურ შეტყობინებას, რომელიც 6 პირს გაუგზავნა ხელისუფლების სახელით კომენდანტის საათის დროს. ადვოკატის თქმით, ბურჭულაძეების ოჯახის საქმის გაჭიანურება მიზანმიმართულად ხდება და დაზარალებულები მოითხოვენ მათი ნივთების დაბრუნება იმისთვის, რომ გააგრძელონ სამუშაო პროცესი. მიუხედავად არაერთი ჩვენი მოთხოვნისა, მიზანმიმართულად ყველანაირად ხელს უშლის დღევანდელი ხელისუფლება, სამართალდამცავი ორგანოები, მთავარი პროკურატურა, რომ ბატონ შუხრის და ბატონ ალექსანდრეს დაუბრუნდეს მისი ტექნიკა და ყველაფერსო თავი დავანებოთ მათ პერსონალურ სივრცის კი გაბედეს და შესვლა გააკეთეს, ისე რომ მთელი ინფორმაცია მათ ხელთაა და არანაირ საშუალებას არ აძლევენ. ჩვენი მოთხოვნა იყო თავიდან რომ დაებრუნებინათ ტექნიკა, რომ ჩვენ საერთოდ გაგვიგრძელებინა მუშაობა. ინფორმაციის მოწოდებას ვითხოვთ, რომ გავაგრძელოთ მუშაობა ნორმალურ რეჟიმში, რაც ძალიან გვიჭირს ამის გარეშე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თბილისში უკრაინის 3 მოქალაქე ნარკორეალიზატორი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით ისინი ჩართული იყვნენ ნარკოტიკების ინტერნეტით რეალიზაციის სქემაში. ისინი თბილისში წინასწარ სპეციალურად ჩერჩეულ სამალავებში ათავსებდნენ ნარკოტიკებს და მისამართებს დისტანციურად ატყობინებდნენ პირს, რომელიც შემდეგ ამ ნარკოტიკების რეალიზაციას ახდენდა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა დიდი ოდენობით ქონების მოტყუები დაუფლების ფაქტზე 2 პირი დააკავა. დადგინდა, რომ კერძო ლომბარდის ხელმძღვანელი დანაშაულებრივ გარიგებაში შევიდა ერთ-ერთი კომერციული ბანკის ექსპერტ შემფასებელთან და შეთანხმდნენ, რომ ბანკის სერვის ცენტრში სხვადასხვა ფიზიკური პირის სახელით შედგებოდა სალომბარდე სესხის ყალბი ხელშეკრულებები, რომლის უზრუნველსაყოფადაც დაგირავდებოდა არაძვირფასი ლითონის ნაკეთობა. თბილისის მერმა შეერთებული შტატების ელჩთან დღეს გაცნობითი ხასიათის შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობაზე გამახვილდა ყურადღება. საუბარი შეეხო დაგეგმილ და სამომავლო პროექტებს. კახა კალაძემ კელი დეგნას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. ვისაუბრეთ ღია მმართველობის პარტნიორობაზე, რომელშიც თბილისი მონაწილეობს. შევეხეთ გამჭვირვალობისა და კეთილსინდისიერების ინიციატივას, რომლის მიზანიც თბილისში კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში მერიის გუნდის დახმარებაა. ჩვენ მოუთმელად ველით მერთან და ქალაქ თბილისთან თანამშრომლობის გაგრძელებასა და მრავალ ინიციატივაზე მუშაობას. მართლაც შესანიშნავი თანამშრომლობა გვაქვს და ძალიან მიხარია, რომ მომეცა მერთან შეხვედრის შესაძლებლობა. ვისაუბრეთ სამომავლო პროექტებზე, ასევე თუ რა შეიძლება განხორციელდეს მუნიციპალიტეტის მიმართულებით და სად და რაში შეიძლება დაგვეხმაროს საერთაშორისო ორგანიზაციები, რაც ვფიქრობ მნიშვნელოვანია იმ დაგეგმილი პროექტების განსახორციელებლად, რომელზეც ჩვენ ყოველდღიურად ვესაუბრებით ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. გუდანის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატმა ნიკა მელიამ აბჭალაში მცხოვრებ ქალბატონს დაბადების დღე მიულოცა. ქალბატონი 107 წლის გახდა. ნინა კოჩქანი კოდორის ხეობაში დაიბადა. წლების მანძილზე მუშაობდა პედაგოგად, შრომობდა ფიზიკურად და ზრდიდა თაობებს. რამდენი 100 წელს გადაცილებული ადამიანი ყავს ხო ქვეყანაში და არ უნდა გქონდეთ ელემენტარული პრობლემები, რა აქვს ეს ელემენტარული პრობლემები. მეფის რუსეთიდან ოლიგარქამდე მოვიდა ქალბატონი ნინა, მაგრამ ვერაფრით ვერ იფიქრებდა, რომ მას სიბერი შექნებოდა შიში იმისა, რომ მედიკამენტის შესაძენი თანხა არ ექნებოდა. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გამოვასწოროთ, ხახო. შეუძლებელი არის
ქვეყანა იმსახურებს, საქართველოს რესპუბლიკა იმსახურებს, რომ მის ამაგდარ ხალხს კონდეს ღირსეული სიბერე. მინდა მთელი ჩემი ემოციები გადმოგცეთ, რაც ვიგრძენი. იმიტომ რომ არასოდეს არ მჭერია ხელში პირადობის მოწყობა, სადაც დატანილია, რომ ადამიანი, ცოცხალი ადამიანი არის 107 წლის. და გისურვებთ ყველას დიდი ხნის სიცოცხლეს. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9-ზე დაბრუნდება, მანამდე კი გაეცანით სიახლეებს ჩვენს ვებგვერდზე mtavari.tv.